მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ცერცვაძე, მე12 კლასის მათემატიკის მასწავლებელი. ვაგრძელებ გეომეტრიას. დღევანდელი გაკვეთილის თემა არის პითაგორას თეორემა და ტრიგონომეტრიული თანაფარდობები მართკუთხა სამკუთხედში. თქვენ რასაკვირველია, წლების განმავლობაში ეს ნასწავლი გაქვთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მე12 კლასის ფარგლებში ვაჯამებთ განვილ მასალას და იმ დიდ თემებს, რაც მნიშვნელოვანია მათემატიკაში. Რა არის პითაგორას თეორემა? ნებისმიერ ადამიანს რომ მკითხო ზრდასრულს, ბებიებსაც რომ მკითხოთ, გეტყვიან პითაგორას თეორემა a კვადრატს პლუს b კვადრატი უდრის c კვადრატს. თუმცა რას ამბობს პითაგორას თეორემა და რატო აჭეშმარიტი აღარ ახსოვთ ხოლმე. მოდი ახლა გავიხსენოთ კონკრეტულად პითაგორას თეორემა. დამტკიცების ძალიან ბევრი გზა არსებობს, ზოგი ძალიან რთულია, ზოგი მარტივი, ზოგი ტექნიკა, აი მათემატიკის ტექნიკა, რასაც ჭირდება, იმის გამოყენებით მტკიცდება, რაც დიდად არ უყვართ ხოლმე ბავშვებს. მოდით ახლა ერთ-ერთი ყველაზე მარტივი მეთოდი ვნახოთ, რატომ არის პითაგორას თეორემა ჭეშმარიტი და რას გვეუბნება. ავიღოთ კვადრატი. აი ესეთი კვადრატი, რომლის გვერდი, თითოეული გვერდი დავყოთ ორად, აი A და B ნაწილებად. ანუ აი ეს არის A, პატარა მონაკვეთის სიგრძე, ეს B. აკაც A B A B A B და ნუ შევაერთეთ. ხო, ეს ბოლოები მივიღეთ 4 ცალი ტოლი მართკუთხა სამკუთხედი. ნუ გვერდი ეს ჰიპოტენუზა აღვნიშნოთ C-თი. შეიძლება მე მგონი ყველაფერი გასაგებია, ხო? ანუ შიგნით გვაქვს 4 პატარა მართკუთხა სამკუთხედი. აი შიდა თეთრის ფართობი, თეთრი ნაწილის ფართობი რა არის? C კვადრატი. ხომესია და მთლიანი კვადრატის ფართობი რა იქნება? a + b კვადრატში. ეს ის ჯერჯერობით. ახლა გადავდივართ და რას ვაკეთებთ, ნახეთ. აი მოდით აი ესე გავაკეთოთ. ლურჯი გადავიტანოთ პარალელურად ზემოთ წითელთან და მწვანე სამკუთხედი ჩამოვიტანოთ დაბლა. როცა ლურჯს გადავიტანთ პარალელურად წითელთან, მივიღებთ მართკუთხედს. აი მართკუთხედს, ეს გვერდია b b პატარა გვერდი a a და აქაც მართკუთხედი. ნახეთ ახლა რა მოხდა. თვითონ შიდა თეთრი სივრცე დაიყო ორ ნაწილად. ხომესია? ერთის ფართობი, აი ამ თეთრის ფართობი არის a კვადრატი, მეორე დიდის ფართობი გამოითვლება ფორმულით b კვადრატი. ანუ რა მივიღეთ? დავაკვირდეთ, ნახეთ. რომ თავდაპირველად თეთრი ნაწილის ფართობი იყო c კვადრატი. ახლა გვაქვს a კვადრატს პლუს b კვადრატი. ხომ ესე? ანუ რა მივიღეთ? a კვადრატს პლუს b კვადრატი უდრის c კვადრატს. ანუ როგორც ვიცით, აი a და b იყო მართკუთხა სამკუთხედის გვერდის სიგრძეები, c მართკუთხა სამკუთხედის კათეტის სიგრძეები, c იყო ჰიპოტენუზის სიგრძე და დავინახეთ, რომ თურმე მართკუთხა სამკუთხედის გვერდებს შორის არის ესეთი დამოკიდებულება. თეთრი ნაწილი ფართობი ხო უცვლელი დაგვრჩა. ჩვენ უბრალოდ ესენი ფაზლებივით გადავაადგილეთ, როგორც ბავშვობაში თამაშობდით და მე თლიანი თეთრი ფართობი ორ ნაწილად დავყოფით. ამ ორი ფართობის ნაწილის ფართობთა ჯამი თლიანი პირველი თეთრის ჯამის ტოლია, ხომ ესეა? აი აქ კიდევ ერთხელ რომ ნახოთ, მივიღეთ a კვადრატს პლუს b კვადრატი უდრის c კვადრატს. ამით რისი თქვა მინდოდა? შეიძლება ადამიანი აი ესე წერით, თქვათ, ძალიან გამარტივებებში არ იყოს ძლიერი, თუმცა ესე ვიზუალურად და ესე აბსტრაქტულად გადასარევად მსჯელობდეს. ამიტომ მათემატიკას ბევრი გამოვლენა აქვს და თუ თქვენ ჩანაწერების წერა გიჭირდათ მერვიან მეცხრე კლასში, ეს არნიშნავს, რომ მათემატიკა კარგად არ გესმოდათ. ამიტომ მინდა მე12 კლასის ფარგლებში კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ ეს ყველაფერი. მე ახლა ვისურვებდი თქვენ კიდევ დაგემტკიცებინათ დამოუკიდებლად ეს. ნახეთ, რას მივიღებთ. თლიანი მართკუთხედის ფართობს, უკაცრავად კვადრატის ფართობს, რომელიც არის a + b კვადრატს, რომ გამოვაკლებთ შუა ნაწილის ფართობს უდრის 4-ჯერ მართკუთხა სამკუთხედის ფართობების ჯამს, ხომ? და მართკუთხა სამკუთხედის ფართობი რა არის? a b კათეტების ნამრავლის ნახევარი. მოდით გამარტივეთ აღნიშნული დამოუკიდებლად და მერწმუნეთ იგივე ფორმულას მიიღებთ. ეს არის ალგებრული გამარტივებებით იგივე. ის იყო ვიზუალურად. მე მგონი რთული არ არის, თუ აქამდე არ იცოდით პითაგორას თეორემა
დამტკიცება რატოა a კვადრატს პლუს b კვადრატი c კვადრატის ტოლი. ახლა დღეს უკვე ორი მეთოდით ისწავლეთ სულ რაღაც სამ წუთში. Რა არის გეომეტრია და რატო ვსწავლობთ გეომეტრიას? გეომეტრიაში მნიშვნელოვანი არის ამ ფიგურაში სამკუთხედი იქნება თუ ოთხკუთხედი ელემენტებს შორის კავშირის დადგენა. Და შემდეგ ამ კავშირის განზოგადება, რომ რამდენად მართებულია ეს კავშირი ყველა თქვათ ამ შემთხვევაში მართკუთხა სამკუთხედისთვის. Ანუ ჩვენ უკვე ვიცით, რომ აზრი არ აქვს მართკუთხა სამკუთხედი პატარა იქნება, ძალიან დიდი იქნება, თუ როგორ იქნება მისი კათედების და გვერდების სიგრძე. მთავარია, რომ როცა გვაქვს მართკუთხა სამკუთხედი, კათეტების კვადრატების ჯამი ყოველთვის ჰიპოტენუზის კვადრატის ტოლია და ეს არის მართებული ნებისმიერ შემთხვევაში. მოდით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ესეთი კანონზომიერება დავადგინოთ, რატომ არის ეს. ჩვენ ვიცით, რომ 30 გრადუსიანი კუთხის წინ კათეტი მართკუთხა სამკუთხედში 30 გრადუსიანი კუთხის წინ კათეტი ჰიპოტენუზის ნახევარია. მაგრამ რატომ? Ანუ მე მინდა ეს ყველაფერი ერთად და მსჯელობა დასაბუთებით გავიაროთ, იმიტომ რომ ზუსტად ეს გჭირდება თხოლმე გამოცდაზე, როცა ტესტებთან ხართ. შეიძლება ფორმულა დაგავიწყდეთ, შეიძლება წესი დაგავიწყდეთ, მაგრამ თუ გამოყვარა იცით, ყოველთვის ამოხსნით ამოცანას. ან შეიძლება სულაც არ გიწევთ თქვენ გამოცდის ჩაბარება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რატომ არის ეს ესე, გააზრებულად ვიცოდეთ და ვავარჯიშოთ გონება ლოგიკაში. მოდით ავიღოთ ტოლ გვერდა სამკუთხედი. ჩვენ რა ვიცით, ტოლ გვერდა არის სამკუთხედს სამივე გვერდი ტოლი აქვს და სამივე კუთხე ტოლი და თითოეული კუთხე 60 გრადუსს უდრის, ხო? და დაუშვათ სიმაღლე BD. ანუ ჩვენ ვიცით, რომ სიმაღლე ნებისმიერ ტოლფერდა სამკუთხედში ვიცით, ხო? ესე ტოლფერდა სამკუთხედში ფუძეზე დაშვებული სიმაღლე მედიანა და ბისექტრისა ერთ და იგივე მონაკვეთია. ამ შემთხვევაში აქ ტოლფერდაში მხოლოდ ფუძეზე დაშვებული სიმაღლე მედიანა და ბისექტრისა ერთ და იგივე მონაკვეთი. ტოლგვერდა სამკუთხედში AC გვერდზე დაუშვებს სიმაღლეს, BC გვერდზე თუ AB გვერდზე დაშვებული სიმაღლე კუთხეს შუაზე გაყოფს და ასევე გვერდსაც შუაზე გაყოფს. ესე იგი, ეს უკვე ვიცით. განვიხილოთ ახლა ჩვენ ABD სამკუთხედი. მაგრამ თავიდან ნახეთ, მე რო ავიხე ტოლგვერდა სამკუთხედი, მისი გვერდი არის 2-ა. ანუ ნებისმიერი რიცხვი შეიძლება იყოს. შეიძლება AB გვერდი იყოს 1-ც, 2-ც, 3-ც, 4-ც, 5-ც, ნებისმიერი. ანუ მე ვსაუბრობ ნებისმიერ ტოლგვერდა სამკუთხედზე. ახლა აქ რა ხდება? სიმაღლე ვიცი მედიანაც არის, ნიშნავს რომ AD უდრის DC-ს. ანუ ესეც არის, ესეც არის. ასევე ბისექტრისა ნიშნავს რომ 60 გრადუსიანი კუთხე შუაზე გაიყო. ტოლგვერდა სამკუთხედში ჩვენ ვიცით, რომ თითოეული კუთხე 60 გრადუსია. ესე იგი ეს არის 30 გრადუსი. ესე იგი განვიხილოთ სამკუთხედი AB D. და რა მივიღეთ? AB და AB ვიცით, რომ 2-ა არის, BD H-ია და AD არის A. ხო? ანუ AD გამოვიდა გვერდის ნახევარი. ანუ 30 გრადუსიანი კუთხის წინ მდებარე კათეტი გამოვიდა ჰიპოტენუზის ნახევარი, ანუ ამ შემთხვევაში გამოვიდა თვითონ ტოლგვერდა სამკუთხედის გვერდის ნახევარი, ხომ ესეა? ახლა ნახეთ კიდე რა შეგვიძლია დავადგინოთ. ჰაში რა იქნება? განვიხილოთ იგივე ABD სამკუთხედი. ABD სამკუთხედში ჰაში უდრის ფესვი ჰიპოტენუზის კვადრატს გამოკლებული მეორე კათეტის კვადრატი, ანუ 2A's კვადრატს მინუს A კვადრატი. ანუ ფესვი 4a კვადრატს მინუს a კვადრატი 3a კვადრატი, ანუ a ფესვი 3-დან. ესე იგი h-ი უდრის, ნახეთ, a ფესვი 3-ს. ესე იგი გამოვიდა, რომ მართკუთხა სამკუთხედში 30 გრადუსიანი კუთხის წინ მდებარე კათეტი ჰიპოტენუზის ნახევარია, ხოლო მეორე კათეტი უდრის, აი ეს პატარა კათეტი გამრავლებული ფესვი 3-ზე. ეს კავშირი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი საწყისი ტოლგვერდა სამკუთხედი ნებისმიერი ავიღეთ, ან და იმის შედეგად მივიღეთ, ხომ? ანუ იქ ჩამოუშვით სიმაღლე, განვიხილეთ მასში მიღებული მართკუთხა სამკუთხედი. ეს კავშირი მართებულია ნებისმიერ მართკუთხა სამკუთხედში. ასე რომ შეგვიძლია დავასკვნოთ. ნებისმიერ მართკუთხა სამკუთხედში, თუ ვიცით,
ჰიპოტენუზა, თქვათ ჰიპოტენუზა არის 14, მაშინ 30 გრადუსიანი კუთხის წინ მდებარე კათეტი იქნება ჰიპოტენუზის ნახევარი 7 და მეორე კათეტი იქნება ანუ 7 ფესვის 3. ანუ ჰიპოტენუზის ნახევარი გავამრავლოთ ფესვის 3-ზე. ეს ყოველთვის ესია. ტოლფერდა მარტკუთხა სამკუთხედში კათეტები ტოლია, რადგან ტოლფერდა კათეტები ტოლია და ჰიპოტენუზა იქნება ა ფესვი 2. ანუ თუ ვიცით კათეტი არის 5, ჰიპოტენუზა იქნება 5 ფესვი 2. ეს ძალიან მარტივად შეგიძლიათ ხოლმე ამოცანებში გამოიყენოთ, იმიტომ რომ გამოცდაზე ძირითადად 30 და 60 გრადუსიანი და 45 გრადუსიანი კუთხეები გვხვდებათ. ამიტომ გავამახვილე ყურადღება ამ კუთხეებზე. მოდით ახლა განვიხილოთ ნებისმიერი სამკუთხედი. ეს ჩვენ 30 და 60 გრადუსიანზე დავადგინეთ, რომ რამხელაც არ უნდა იყოს სამკუთხედი, ყოველთვის აღნიშნული თანაბარდობა მართებულია. ახლა განვიხილოთ სამკუთხედი ACB, A1, C1, B, A2, C2, B, ნუ ანუ AC, A1, C1, A2, C2 ერთმანეთის პარალელურებია და მართობული B, C2 გვერდის. განვიხილოთ ახლა და ჩვენ რა ვიცით? წინა გაკვეთილებზე უკვე ჩვენ ვისაუბრეთ მსგავსებაზე. აი ამ ორ სამკუთხედს, აი სამივე სამკუთხედს ვთქვათ, კუთხე B საერთო აქვთ, მართკუთხა, ესე იგი ეს კუთხეებიც ერთმანეთის ტოლია. მოდით ახლა აი ამ ორი A, B, C და A1, B, C1 სამკუთხედებისთვის, რადგან მსგავსია, დავწეროთ პროპორცია და რა ვიცით ჩვენ? A1, C1 ისე შეეფარდება AC-ს, როგორც A1, B შეეფარდება AB-ს. ხო? ახლა ჩვენ შეგვიძლია პროპორციაში უბრალოდ წევრების გადავანაცვლოთ, ჩვენ ვიცით ეს უკვე. A1, C1 ისე შეეფარდება A1, B-ს, როგორც AC შეეფარდება AB-ს. და ჯვარედინი ნამრავლები მაინც ტოლი გამოვა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია პროპორციაში აი ამ წევრებს ადგილი შეუცვალოთ. ესე იგი, ასევე ანალოგიურად მსგავსებიდან გამომდინარე ჩვენ მივიღებთ, რომ CB ისე შეეფარდება AB-ს, როგორც C1, B შეეფარდება A1-B-ს. და ასევე მივიღებთ, რომ A1, C1 ისე შეეფარდება A1, C1, C1-B-ს, როგორც AC შეეფარდება CB-ს. მოდით ახლა ნახეთ რა მივიღეთ. ესე იგი რა მივიღე ნახეთ, რომ A1, C1 ისე შეეფარდება A1-B-ს, როგორც AC AB-ს. ანუ მახვილი კუთხის წინ მდებარე კათეტი, აი ნახეთ ამ ორ სამ კუთხეს. ეს კუთხე შეიძლება იყოს 1 გრადუსით, 2-ით, 3-ით, 4-ით, არ ვიცით, მაგრამ ნახეთ ამ ორ სამ კუთხეს ერთი და ტოლი მახვილი კუთხე აქვთ, ხო ესია? მოპირდაპირე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან მუდმივია. მუდმივია, ანუ როცა მის მსგავს სამ კუთხეს ვიღებ და რაღაცა რიცხვი ჯერ ვზდიან ვაპატარავებ, მუდმივია. ასევე მიმდებარე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან ორივესთან მუდმივია. ანუ ნახეთ, აი ამ კუთხის მიმდებარე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან ზუსტად იგივე რიცხვიც, რაც დიდ სამ კუთხედში მიმდებარე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან. ასევე მოპირდაპირე კათეტის შეფარდება მიმდებარე კათეტთან იგივეა, რაც დიდ სამ კუთხედში, იგივეა, რაც პატარა სამ კუთხედის მოპირდაპირე დიდთან, ხო? ესე იგი დავასკვენით რა, რომ ნახეთ, თუ ორ მართკუთხა სამკუთხედს ერთნაირი კუთხეები აქვთ და ჩვენ თქვათ აი ამ კუთხეზე, კუთხე B-ზე ფოკუსირდებით. მისი მოპირდაპირე კათეტის შეფარდება ჰიპოტენუზასთან მიმდებარე მუდმივი იყო. ამიტომ რას მივიღეთ? ამას აღვნიშნავთ სინუსით, კოსინუსით და ტანგენსით. სინუსი მართკუთხა სამკუთხედში დავარქვით. მოპირდაპირე კათეტის შეფარდებას ჰიპოტენუზასთან, კოსინუსი დავარქვი მიმდებარეს შეფარდება ჰიპოტენუზასთან, ტანგენსი დავარქვი მოპირდაპირე კათეტის შეფარდება მიმდებარესთან. ეს დაანგარიშებულია თითოეული კუთხისთვის 1, 2, 3 და ასე შემდეგ გრადუსებისთვის და თანამედროვე სამყაროში თქოს მობილურ ტელეფონებშიც კი არის ეს ცხრილი გამრავლების ტაბულასთან ერთად. ჩემს ბავშვობაში მაგალითად ფურცელი ქონდა, სადაც ამოწერილი იყო და იქვე ძებდით.
ანუ ეს არის მათემატიკა, რომ ვიღაცამ უბრალოდ აღმოაჩინა ეს ყველაფერი და ამის მერე შემოვიდა ეს სიმბოლიკა, ხო, სინუსი, კოსინუსი. ვიღაცა მიფიქრა, აი ორი მსგავსი სამკუთხედია, იყო მსგავსება დაწერა, შეიძლება სავარაუდოდ ვარაუდს გამოვთქვა. და აღმოჩინა, რომ ეს ფარდობები მუდმივია. რადგან ფარდობები არ არის დამოკიდებული სამკუთხედის ზომაზე და კუთხეზია იყო დამოკიდებული მართკუთხა სამკუთხედში. შემოიტანეს აღნიშნები. შედეგას რას ვღებულობთ, ნახეთ, რატო არის ეს მნიშვნელოვანი. მართკუთხა სამკუთხედში თუ ვიცით კუთხე და ნებისმიერი გვერდი, ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ დანარჩენი გვერდები. აი მაგალითად აი ამ სამკუთხედში. ვიცი აი ეს კუთხე და მისი მოპირდაპირე კათეტი და ვეძებ მიმდებარე კათეტს. მოპირდაპირე მიმდებარეს ანაკავშირებს ტანგენს, წერ. ტანგენს 74 გრადუსი უდრის, მოპირდაპირე მიიღება, ანუ მოპირდაპირე კათეტი 82.7 შეფარდებული x-თან. აქედან მიმდებარე კათეტი რას უდრის? x-ი უდრის რას? 82.7 შეფარდებული, უი? 0.7 შეფარდებული ტანგენს 74-თან. ტანგენს 74-ის გრადუსულ მნიშვნელობას იპოვით კალკულატორებზე, ჩასოვთ და ვიპოვით x. თუ კათეტები ვიცი, ჰიპოტენუზასაც ვიპოვი. ამ შემთხვევაშიც, ნახეთ, ნებისმიერ შემთხვევაში, აი ვიცი, ჰიპოტენუზა და მიმდებარე კათეტს ვეძებ. ანუ ჰიპოტენუზას მიმდებარე კათეტთან რა აკავშირებს? კუთხის კოსინუსი. ანუ დავწერ. კოსინუს 59 გრადუსი უდრის x-ის შეფარდებული 79.5-თან, x-ი უდრის 79.5 გავამრავლოთ კოსინუს 59 გრადუსი. კოსინუს 59-ს ვიპოვი, ჩავსვამ და გამოვთვლი კათეტს. გთხოვთ ამას დავალებად გიტოვით, თქვენ თვითონ იბარჯიშეთ და დასკვნა რატომ არის მნიშვნელოვანი. ესე იგი, მართკუთხა სამკუთხედში თუ ერთი კუთხე ვიცით და ერთ-ერთი გვერდი ვიპოვით დანარჩენს. ამით ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვ და გემშვიდობებით შემდეგ გაკვეთილამდე.